ეტაპი, გიორგი გახარია. ბატონო გიორგი, აი ჩვენ უნდა ვისაუბროთ ახლა უცებად ბრძანებაზე და პასუხისმგებლობებზე. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ ყველაფერზე ხართ პასუხისმგებელი თქვენ, რაში გამოიხატება ეს პასუხისმგებლობა? ხომ არ ფიქრობთ, რომ უკეთესი იყო თუნდაც დროებით გადამდგარი ხავით, ვიდრე დასრულდებოდა გამოძიება? მაგალითისთვის შეგახსენებთ, როდესაც იყო ტრაქტორების სკანდალი, დავით კირვალიძე სოფლის მეურნეობის მინისტრი მაშინ გადადგა და ბიძინა ივანიშვილმა თქვა ასეთი რამ, რომ აი ეს არისო ქართული ოცნების და ჩვენი სტანდარტიო. ანუ ვინაიდან მიდის გამოძიება, ჩვენი მინისტრი გადადგა. დღეს, როდესაც ასეთი კრიზისული არის სიტუაცია, რატომ მიგაჩნიათ, რომ არ უნდა წახვიდეთ პოსტიდან? გეტყვით. დღეს ხო სტანდარტზე ვსაუბრობთ. და სტანდარტი მდგომარეობს შემდეგში. ჩემთან ერთად ამ ღონისძიებაში მონაწილეობდა ასობით პოლიციელი, რომლებმაც შეასრულეს ფუნქცია თავისი პირდაპირი მოვალეობა და დაიცვეს სახელმწიფო ძალადობისგან და ინსტიტუციონალური ჩამოშლისგან. და ჩვენი სტანდარტი იქნება, რომ ეს არის მიღწევა, ეს არის შედეგი, ეს არის ჩვენი მოვალეობა და ჩვენი ვალდებულება და არა გაქცევა. და ჩვენ ყველა, ჩვენ არსად არ გვეჩქარება. ეს სტანდარტია ის პოლიციელი კადრში, რომ უკაცავად სახეში თვალში რომ მიზნებს ჟურნალისტ მაგალითად ან ვიღაც აქციის მონაწილე, ეს რატომ არც ერთზე არ არის? არ ვიცით, აი აგო ვინმე მამაზე პასუხი ბატონო გიორგი. შეხედეთ. მაკო გომურს ვინც თვალი ამოთხარა, ან იმ ახალგაზრდა კაცს, ან სხვებს, აგო ვინმე მამაზე პასუხი? ყველა იმ შემთხვევაში, მოდით 18-ზე შევთანხმდეთ. ამ ღონისძიების დროს ძალის გამოყენება პოლიციის მხრიდან იყო ლეგიტიმური და პროპორციული. იყო გარკვეული შემთხვევები და კონკრეტული შემთხვევები ძალის გადამეტების, რომელსაც ინგა მინდა გახსენოთ, რომ იძიებს გენერალური პროკურატურა, რომელიც არის დამოუკიდებელი და რომელსაც გიორგი გახარიას და შინაგან საქმეთა მინისტრს არანაირი ზეგავლენა არ აქვს. და რატომ არ დაგიძახეს მაშინ გამოყენება? დამიძახებენ. ე აქამდე რა გამიძახებენ? აგიხსნით რატომ? აგიხსნით რატომ? აგიხსნით რატომ? და მე ამას არ ვმალავ. პირველივე დღიდან ამას ვამბობდი. და ამ სიტყვას და ამ თქმას თავისი ფუნქცია აქვს და თავისი შინაარსი აქვს. და ეს მდგომარეობს შემდეგში. მე რა თქმა უნდა გავეცი ეს ბრძანება. გავეცი კონსტიტუციის, კანონის და ინსტრუქციის შესაბამისად პოლიციას მაშინ, როდესაც ის იძულებული გახდებოდა, გამოეყენებინა ყველა შესაბამისი სპეციალური საშუალება. უკაცავად, თქვენ ამბობთ, რომ ძალა იყო პროპორციული და როდესაც ამბობთ ბატონო გიორგი, რომ აი პოლიციამ გამოიყენა ლეგიტიმური უფლება, ლეგიტიმური ძალა. ის კადრები, რაც ყველა მერთად ნახეთ და თქვენ რასაც თვალს ადევნებდით, იყო ლეგიტიმურად გამოყენებული ძალისგან გამოწვეული და სისხლიანებული ახალგაზრდები. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თქვენ გნება თქვით, რომ მე ემოციებს მიუყვები და ემოციით მიმხავს ეს ინტერვიუ, მაგრამ უმძიმესი კადრები და თქვენ მე მეუბნებით, რომ აქ არ იყო ძალა გადამეტებული და დღემდე არც ერთ პოლიციელს, არც ერთ სამართალდამცველს არ უგია პასუხი. ადამიანებმა თვალი დაკარგეს, აი ეს გახდა ამ აქციის სიმბოლო, ერთი ხელი სახეზე აფარებული. ინგა, ჩვენ შორის განსხვავება არის იმაში, რომ თქვენ შინაგან საქმეთა მინისტრი ხართ და მე ჟურნალისტი. დიახ, და თქვენ უფლება გაქვთ კი არა, ვალდებული ხართ, რომ იყოთ მსგავსად ემოციური. ასევე მინდა გითხრათ, როდესაც ერთ თვალზე ხელს აიფარებთ, გახსოვდეთ, რომ ჩვენ გვყავს პოლიციელი, რომელმაც თავდასხმის შედეგად 95% მხედველობა დაკარგა. და ეს ადამიანიც, რა თქმა უნდა გვახსოვდეს. ეხლა რაც შეეხება თქვენს შეკითხვას. ყოველთვის გვახსოვს და რომ მიწოდეთ, არა, თქვენი ანონსიდან ვერ დავინახეთ. არა, ირმას ნუ მეძახეთ, საშინელი პროტესტი მაქვს პირველ რიგში და მერე მეორე ის, რომ მე ძალიან დიდ პატივს ვცემ სხვათაშორის პოლიციას, მაგრამ მაპატიეთ და არა იმ ნაძირალო პოლიციეს, რთულ სპეცრაზმელს, რომელიც აი იმ კადრებშია და გვერდიდან ხელს რომ არ უკრავდეს იმ სამსახურის უფროსი, რომელიც დროებით რომელსაც შეუჩერდა უფლება მოსილება გდდ-ს თუ არ ცდები, კაცმა არ იცის რითი დამთავრდებოდა მისი ეს დამიზნები. ამიტომ მიჩნდება პროტესტი თქვენ, რომ ამბობთ, რომ ეს იყო ლეგიტიმური და ეს იყო პროპორციულიო. თქვენი პროტესტი არის აბსოლუტურად გასაგები და მისაღები. იგივე პროტესტი მიჩნდება მე, როდესაც ვხედავ დაზარალებულ, დაზიანებულ ახალგაზრდებს. რა თქმა უნდა მიჩნდება. იგივე ვალდებულება მიჩნდება, რომ ის გადაცდომები, რომლებიც იყოს და ის შეცდომები, რომლებიც პოლიციელმა დაუშვეს, რა თქმა უნდა იყოს და იქნება გამოძიებული და ბოლომდე მიყვანილი. მეც, რა თქმა უნდა, მივალ
და ჩვენებებს. თქვენ ხო ხვდებით ინგა რომ მე ახლა როდესაც საუბრობ, ვსაუბრობ როგორც ჩინაგა საქმეთა მინისტრი და თქვენთან საუბარი ჩათვალეთ რომ მიცემული ჩვენებაა. ამას თავისი სამართლებრივი შედეგები მოყვება და არავინ არ იცის რომელი უფრო რთული ან მარტივია. პროკურატურაში დაკითხვაზე მისვლა თუ თქვენთან საუბარი, მაგრამ ამას არ აქვს ახლა ჩემთვის მნიშვნელობა. შეხედეთ დამასრულებინი. ამდენი ხანი დაბარებული პროკურატურაში. დამასრულებინი. ეს რომ იყოს ქვეყანა სადაც ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ვენდოთ გამოძიებას, გასაგებია, მაგრამ დღემდე გამოკითხვაზე არ დაუბარებიათ კაცი, რომელიც არის შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ეხლაც ამბობს, რომ ბრძანება გასცა თავად. დიახ, შეხედეთ, ეხლა დაუბრუნდები იმ თემას. თქვენ ხართ ჟურნალისტი და გაქვთ ვალდებულება იყოთ ემოციური. მე ვარ შინაგან საქმეთა მინისტრი. სამწუხაროდ, მე ადამიანი, როდესაც თანხმდება ასეთ თანამდებობას, მას უნდა კონდეს აბსოლუტურად მკაფიოდ გააზრებული, რომ შეიძლება მოუწიოს ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც რისკს შეუქმნის მის ხვანიდელ კარიერას კი არა, ყოველდღიურ ცხოვრებას. ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რას დამიძახებენ, რას მიწოდებენ, როგორ შეაფასებენ სისხლის მსმელი თვალების მთა ასე შემდეგ. ყველაზე მეტად რაზე ბრაზობთ? მე ვბრაზობ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, როდესაც არ მაძლევენ საშუალებას ახსნა, რომ მე არ მაქვს უფლება თქვენგან გასხოვებით და უშვა კომპრომისი. მე არ მაქვს უფლება არჩევანი გავიაზრო კიდეც, როდესაც ხდება შტურმი და ფიზიკური შეტევა სახელმწიფო ინსტიტუტზე, რომ ერთი წამით მაინც დაუშვას ისუსტე ან აზრად გავივლო, რომ იმისთვის, რომ პოლიტიკოსის ან პოლიტიკური რეპუტაციის გადარჩენის მიზნით და რომ არ დამიძახონ ის, რასაც მე ძახიან, იქნებ რაღაც კომპრომისების ძებნა დავიწყო. არ დავიწყებ და არ გავაკეთებ ამას და ეს არის ის პასუხისმგებლობა, რომელსაც მარტო მე კი არ ვატარებ, ის თითოეული პოლიციელი ატარებს, რომელმაც ღირსეულად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩაატარა ის ღამე. თუმცა რა თქმა უნდა მესმის, რომ იყო გადაცდომები და ეს ჩვენი ვალდებულებაა. ისიც კარგად მესმის, რომ ჩემი და შინაგან საქმეთა სამინისტროს დელეგიტიმაციის მცდელობა, რომელიც დღეს საყოველთაო გახდა, თითოეული პოლიციელის, რომელიც გამოძიებაშია პირდაპირი ბულინგი, ვერავინ ჩვენ ამ კომპლექს ვერ შეგვიქმნის. ჩვენ გვესმის. აკვირდება დავადასტურებ, რომ მე ვცემ ძალიან დიდ პატივს ღირსეულ პოლიციელებს, განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს პოლიციელებთან, მაგრამ იმ კადრებში რომ ვნახე ჩვენ, აი ეს მიზან მიმართულად რომ მომიზნებდნენ ახალგაზრდებს სახეში და ჟურნალისტებს, ჯერჯერობით მათი პასუხისმგებლობის საკითხი რომ არ დამდგარა, აი ამაზე გისვავთ კითხვას და წეღან ჩემი ბრალი იყო, მე არ დაგასრულებინე და მიპასუხეთ, არ ჯობდა რომ დროებით მაინც გადამდგარიყავით თუ მიგაჩნიათ რომ საერთოდ არ უნდა წახვიდეთ თანამდებობიდან და აი დათო კირვანიძე შემთხვევით არ მიხსენებია, ივანიშვილმა გითხარ რომ ჩვენი სტანდარტიაო გამოძიება ის მინისტრი იწევა პოზიციიდან. ეხლა მით უმეტეს არ ფიქრობთ რომ გადამდგარიყავით? არ ფიქრობ და გიხსნით კიდევ ერთხელ რატომ? სტანდარტი, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ მე პირადად და შინაგან საქმეთა სამინისტრო და თითოეული პოლიციელი ცდილობს და აწესოს, არის რომ ამ ქვეყანაში ფიზიკური ძალადობით სახელმწიფოს ძალაუფლების ხელში ჩაგდება, გადატრიალება და პარლამენტის შენობის შტურმით აღება უნდა დასრულდეს. არსებობს არჩევნები და ყველას შეუძლია მივიდეს და არჩევნებში დაადასტუროს თავისი შესაძლებლობები და მოქალაქეების ხარდაჭერა. ის ძალები, რომლებსაც არანაირი პერსპექტივა უბრალოდ არ აქვთ არჩევნების ფარგლებში დემოკრატიული გზით, დესტრუქციული ძალები, რომლებმაც უბრალოდ რადიკალიზაციის ტემპერატურა ისიაციეს ამ საზოგადოებაში, ჩვენი ფუნქცია და ვალდებულება და პასუხისმგებლობა ისიც რა არის? არის რომ წყნარ, მშვიდ, სამოქალაქო სიმშვიდის გარემოში მივიდეთ 20-20-მდე. ეს არის ჩვენი ამოცანა. ბატონო გიორგი, გახსოვთ რაზეზის ვანო მერაბიშვილი? ერთ-ერთი რაც მას ბრალი აქვს წაყენებული, ეს არის 26 მაისის საქმე და იმ მიტინგის დარბევა. მაპატიეთ, მაგრამ თავში ბევრი რაღაც მახსოვს გასული საუკუნიდან, ვაშუქებ მოვლენებს, რაც ამ ქვეყანაში ვითარდება და მე კარგად მახსოვს, რომ მიტინგის დარბევაზე, როდესაც მაშინდელი ოპოზიცია პროტესტს გამოხატავდა და არამხოლოდ ოპოზიცია, რიგითი ადამიანები, ხელისუფლების პასუხი იყო ასეთი: დიახ, ჩვენ დავიცავით სახელმწიფო, ჩვენ დავიცავით სახელმწიფოებრიობა. აი მე მაინტერესებს, ფიქრობთ რომ ერთი დღე შეიძლება დადგეს და ამ მიტინგის დარბევის
გამო, კაცი რომელიც ამბობთ რომ ბრძანება გაეცი თქვენ პირადად, აღმოჩნდეთ მერაბიშვილის ადგილას. ცხოვრებაში ყველაფერი შეიძლება მოხდეს, მაგრამ შეხედეთ თქვენ, მე როგორც ვიცი, ჩემგან განსხვავებით პირდაპირ და პირადად იყავით ჩართული ამ პროცესებში. ხო ასეა? რას გულისხმობ? 26 მაისის პროცესებს გულისხმობ. მაშინ პირადად როგორ ვიყავით? მონაწილეობას იღებდით, ან თქვენ მაშინ აშუქებდით? არა, მე მაშინ ვიყავი საკრებულოს წევრი, ჯანდაცვის კომისიის წევრი ვიყავი და მე ვიყავი იქ, სადაც ეს ნაცემი და დასისმიანი ადამიანები ჩემი თვალით მას ნანახი. ამას ვგულისხმობ. ჩემი შეფასებით ის იყო სადამსჯელო ღონისძიება მშვიდობიანი აქციის მიმართ, როდესაც ევაკუაციის გზებიც კი იყო გადაკეტილი და არ გავაგრძელებ მე ხლა აქ არარელევანტურ შედარებას და აქ ჩვენ საქმე გვაქვს პირდაპირ ეთერში, როდესაც ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქე უყურებდა, როგორ ესხმოდნენ თავს ჯგუფურად, ორგანიზებულად, როგორ ართმევდნენ ფარებს, როგორ იტაცებდნენ მასაში პოლიციელებს და თქვენ ამაზე აპტოლობის ნიშანს ატარებთ 26 მაისთან. რა მინდა იცით გითხრათ? სწორედ ამაშია სხვაობა. ეს იყო მოგერიების ღონისძიება შტურმის სახელმწიფო ინსტიტუტის და მოქალაქეების და პოლიციელების სიცოცხლის მარშრუტის დაცვა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სამწუხაროდ მძიმე შედეგებით. ჩემი აზრით მოგერიება ნიშნავს იმას, რომ იგერიებ ადგილზე. არ გინდა ანუ არ შემაწყვეტინოთ, პარლამენტში შეჭრას ცდილობენ იგერიებ ადგილზე, მაგრამ დილი 7 საათამდე, 5 საათამდე, როდესაც ხედავთ როგორ დაzdევენ ხო ადამიანებს, ან და ადამიანს თვალი ეკარგება, ან და დასისხლიანებულია, რომ ეი ჩორს დგას და საერთოდ აზრზე არაა თუ კი ვინმე საქვს წინა რიგში ვთქვა ცდილობა სადმე შეჭრის, ეს უკვე მოგერიება არ არის. კითხო მინდა და მოგერიება ეს ერთმა და ვინ გადაბოდიში და შემძლია გიხსნათ რატო? ეხა გამოვაკრავ დიდ ფურცელზე ჩემს სახელს. ბირდებით აღარ. აღარ დამიძახოთ ირმა. ბირდებით აღარ. სხვა ჩვენს პიარ სტრატეგია ეგრო იცოდეთ, არ ვიცი რამდენად იცით. როდესაც მე ნასწავლი მაქვს, საკითხული მაქვს, როდესაც რესპონდენტი ბრაზდება, წამყვან ჟურნალისტს ან მიზანმიმართულად სხვა სახელს ეძახის, რომ რაღაცნაირად გამოიყვანოს წყობიდან და ან კიდე უბრალოდ დაბნეულ რესპონდენტზე მეტყველებს, არ ვიცი. ბატონო გიორგი, მე წეღან დაგისვით კითხვა ბრძანებაზე. აი თქვენ ამბობთ, რომ თქვენი ბრძანება იყო, თქვენ გაეცით ეს ბრძანება. მა გვაინტერესებს, რაზე მოხდა ხელმოწერა, თუ არსებობს ეს ბრძანება თავისი ხელმოწერით, რა გადაწყდა კონკრეტულად ამ ბრძანებისას, რა იარაღის გამოყენება გადაწყდა ამ ბრძანებისას და რა თანმიმდევრობით. ეს იყო ის კითხვები, თქო მე ვთქვი, რომ ეს თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა თინახი და შემა ამასინათ ეთერში გააჟღერა. ანუ გამოძიება მუნდა გასცეს ამას ხო პასუხი და ჩვენ გვაინტერესებს, რაზე გაიცა ბრძანება, ხელმოწერა, საბუთი და რა გადაწყდა ამ ბრძანებისას. აი გაძლევთ სიტყვას, არ გაწყვეტინებ და მომიყევით. როდესაც მსგავსი ღონისძიება ტარდება, როდესაც განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი ტოვებს თავის ლოკაციას, იქმნება მინისტრის მოადგილის და კურატორის მოადგილის სპეციალური ღონისძიების გეგმა, რომელშიც აღწერილია სტანდარტული და იმ კონკრეტულ ლოკაციაზე და იმ კონკრეტული მიზნებით რა საპროგნოზო მონაცემებიც არსებობს ამ გეგმის კონკრეტული ნაბიჯები, რაც რა თქმა უნდა ჩემს მიერ იყო ხელმოწერილი. ამის შემდგომ როდის მოაწერეთ ამას ხელი? აი ეს ნიშნავს იმ დღეს, როდესაც იმ დღეს, როდესაც განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტმა დატოვა თავისი ტერიტორია, ლოკაცია, ეს იქნებოდა დაახლოებით 12-დან პირველ საათამდე. აჰა, ამ დროს უკვე გაცემული არის ეს ბრძანება ხელმოწერით, რომელშიც დაწერია, რომელშიც დეტალურად არის აღწერილი ყველა საპოლიციო ძალის მოქმედების გეგმა, ვინ, სად, როდის, რა ფუნქციებით, რა მოვალეობით და რა ლოკაციებზე. ყველაფერი. რა სპეციალური საშუალებებით, რა უფლება მოსილებით და რა პასუხისმგებლობებით. თუმცა, ყველას კარგად გესმის, არავინ არეულდა, თქვენ ხო გახსოვთ, როდესაც პირველი შტურმი დაიწყო პარლამენტზე, პარლამენტის პერიმეტრს იცავდა ჩვეულებრივი საპატრულო პოლიცია, რის გამოც მოხდა გარღვევა პირველი ფლანგის და მაშინ რამ ორი შემთხვევა იყო აგრესიული თავდასხმელების შეჭრის პარლამენტში. სწორედ ამის შემდგომ გახვდით ჩვენ იძულებული განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი გადმოგვეწია წინ უკვე ფარებით, თორე თავიდან 7 საათისთვის იქ ჩვეულებრივი პატრული იდგა. ამის შემდგომ, როდესაც გაიცა ბრძანება
არანაირი სპეციალური საშუალებების გამოყენება 10 საათის შემდგომ. ეს გრძელდებოდა დაახლოებით 2 საათ, 2 საათი. ანუ ეს უკვე მეორე ბრძანება. რა თქმა უნდა, არა, ეს უკვე ხდება სიტყვიერად. სიტყვიერად. რა თქმა უნდა, ეს უკვე ხდება სიტყვიერად. ტრენის სიტყვიერად. რა თქმა უნდა, მე უკვე ვიყავი. როდესაც ეს ყველაფერი დაიძაბა და გახდა ძალადობრივი. მაშინ იყო განკარგულება, რომ არანაირი სპეციალური საშუალებების გამოყენება არ უნდა მომხდარიყო. შეიძლება ეს იყო ჩემი ყველაზე დიდი შეცდომა. შეიძლება არ უნდა მიგვეყანა იმ მდგომარეობამდე, რომ ჩვენი პოლიციისგან გაეტაცათ 23-ზე მეტი ფარი და გაეტაცათ მასაში 30 პოლიციელი. შეიძლება ანუ რამას გულისხმობთ? შეიძლება განკარგულება და ბრძანება სპეციალური საშუალებების გამოყენების თაობაზე გასაცემი იყო ცოტა უფრო ადრე, მაგრამ აღიხსნით რატომ? იმიტომ რომ ჩვენი საფუძველზე უნდა გაგეცათ. თქვენ ამბობთ რომ აი ფარებს დაცებდნენ, პოლიციელს იტაცებდნენ და მანამდე რატო უნდა გაგეცათ, თუკი მშვიდობიანი აქცია მიდიოდა და არავინ არ ეხებოდა არც პოლიციელს? ან არგესმით ჩემი შეხედეთ. 7 საათიდან 10 საათამდე ეს აქცია იყო მშვიდობიანი. 10 საათის შემდგომ დაიწყო შტურმი. ერთხელ გაარღვიეს, შემდგომ შეიცვალა პატრული სპეციალური განსაკუთრებულ დავალებათ დეპარტამენტის წარმომადგენლებს, რომლებიც იყვნენ ფარებით აღჭურვილი და ამ დროიდან დაახლოებით 2 საათ ნახევარი სანამ მათ შეძლეს გაემაგრებინათ ეს პოზიცია და იძულებული არ გახდნენ და უკვე პირდაპირი რისკი გახდა გაჩნდა სიცოცხლის, არა მხოლოდ იმ პოლიციელების, რომელიც ამ კორდონში იდგნენ, არამედ ჩვეულებრივი სამოქალაქო პირების და სამოქალაქო დაპირისპირების რისკი გაჩნდა. შეიძლება მანამდე უნდა გაცემულიყო ბრძანება სპეციალური საშუალების გამოყენების. ეს არის ერთადერთი. ეხლა დამასრულებინეთ. გასრულებინებთ. როდესაც შეხედეთ და როდესაც გაცემ. როდესაც ეს მართლა ჩვენებასავით იქნება. გავიგე. შეხედეთ. როდესაც რატო ვითმინეთ ამდენი და რატო გამოიყენა პოლიციამ თმენის ვალდებულება უკიდურეს პიკამდე? აგიხსნით რატომ? იმიტომ რომ ჩვენ იმედი ჰქონდა რომ მოწოდებების შედეგად ხალხის რაოდენობა შემცირდებოდა და მართლაც შემცირდა. 15000-დან ამ 10 საათიდან 12 და ახლობით პირველის ნახევრამდე რაოდენობა რადიკალურად შეიცვალა და შემცირდა ადამიანების. ამის შემდგომ, როდესაც პიწინა ხაზზე ფაქტობრივად ჩვენი პოლიცია დარჩა ფარების გარეშე, როდესაც 300-ზე მეტი ფარი გაიტაცეს, როდესაც ადამიანებს უბრალოდ იტაცებდნენ და ეს შეტევები არ წყდებოდა, თქვენ ხშირად გქონდათ შეკითხვა, რატო ისროლეს გაზი უკან? გაზი ისროლეს მხოლოდ და მხოლოდ უკან, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც შტურმში პირდაპირ შტურმში არიღებდნენ მონაწილეობას, მათი გაფანტვა მომხდარიყო. რაც ასევე მოხდა, პირველი ბრძანება იყო გაზის გამოყენებაზე, სწორედ იმიტომ რომ ეს არის ყველაზე სიტყვიერი იყო. რა თქმა უნდა. აი ბატონო გიორგი, უყურეთ რატომ მკითხეთ ეს? თქვენ ამბობთ რომ იყო სიტყვიერი და მესმის შეიძლება რაღაც მოცემულობაში მინისტრი, რომელიც არის პირველი პირი და იღებს პასუხისმგებლობას, გასცემს სიტყვიერ ბრძანებას. წერილობით უკვე უნდა არსებობდეს. ბევრი დრო გავიდა. ხო აი ჩვენ ხო ვაპარაკობთ არა გამოძიებაზე. შესაბამისად თუკი საფუძვლიანი გამოძიება მიდის, თუკი ობიექტური გამოძიება მიდის, იმის გასარკვევად პოლიციელების თვითშემოქმედება იყო და იქ რაღაცა ძალის გადამეტება ხდებოდა თუ მინისტრი არის დამნაშავე, ამისთვის უკვე დოკუმენტალურად დადასტურებული უნდა იყოს. სად არის ეს პირველი ბრძანება? რატომ არ არის საჯარო დღემდე? თქვენ ახლა მესაუბრებით რაღაც თეორიული ცოდნებით, ან იმ ადამიანების ვითომ პროფესიონალების, რომლებიც რაღაცას წერენ, ან ქალბატონი ყოფილი თავდაცვის მინისტრის რაღაც იდეებით. მე გეუბნები. არა, ქალბატონი თავდაცვის მინისტრი, იმიტომ ვახსენე, რომ საინტერესო ჩამოაყალიბა იმ დღეს დღისამდე. შენიერო ჩამოყალიბა. უყურეთ, ეს ყველაფერი არის კანონში გაწერილი. არის პირდაპირი მითითება კანონში, რომ გაზის გამოყენება საჭიროებს მინისტრის განკარგულებას, ბრძანებას და არა წერილობით. მეორე, წყლის ჭურვის გამოყენება საჭიროებს მინისტრთან შეთანხმებას, რეზინის ტყვიების გამოყენება იმ შემთხვევაში, როდესაც ხდება გეგმის მიხედვით ასევე საჭიროებს შეთანხმებას, თუმცა თუ ეს არის გადაუდებელი აუცილებლობა, თუ პოლიციელს აქვს განკარგულება რომ გამოიყენოს ყველა სპეციალური საშუალება, მას შეუძლია ის გამოიყენოს, რაც მათ ჰქონდათ. დავასრულებ. შეხედეთ, როდესაც თქვენ ხართ პოლიციელი, გახართ პირველ რიგში, როდესაც თქვენ გესქმიან თავს ქვებით, ხელკეტებით, პლასმასის ბოთლები სავსე ქვებით და ასევე რკინის, მეტალის კონსტრუქციებით და
წართმეული გაქვთ ფარი და არა გაქვთ არანაირი საშუალება თავდაცვის და დგეხართ პერიმეტრში, რომელიც იცავს პარლამენტს და თქვენი და თქვენი კოლეგის მეგობრის ასევე პოლიციელი სიცოცხლე არის საფრთხეში, რა თქმა უნდა, მათ რეზინის ტყვიის გამოყენების უფლება კი არა, ვალდებულება ჰქონდათ. მაშინ, როდესაც რეზინის ტყვია, რომელიც მათ აღჭურვილობაში გააჩნიათ, სრულად შეესაბამება კანონს, სრულად შეესაბამება საერთაშორისო ნორმას და ეს არის ის სტანდარტული აღჭურვილობა, რომელიც მათ გააჩნიათ. ეხლა წერია ინსტრუქციაში, რომ წონის მანძილის მიხედვით უნდა მოხდეს მისი გამოყენება, ბატონო გიორგი, რომ ეს არის სიცოცხლისთვის სახიფათო იარაღი. ეხლა დარწმუნებული ვარ, ჩემზე მეტად ბევრჯერ გაქვთ ეს წაკითხული და დეტალურად იცით. რაზეც ვაპარაკობ, ხო? ანუ პირდაპირ უწერია ამ ტყვიას, რომელიც იყო გამოყენებული, რომელმაც დააზარალა სხვათა შორის და ძალიან ძიმე დააზარალა ეს ადამიანები, მაგალითად ადამიანი ერთი დავით გრიგორიანი, რომელსაც თავის ქალის უმძიმესი ტრავმა აქვს მიღებული. წეგანჩი ამ ინფორმაციას, მას ტყვია საერთოდ არ აქვს მოხვედრილი, ინგა. რას მელაპარაკებ? საერთოდ არ აქვს მიღებული და დაზიანება. ეხლა შევთანხმდეთ ერთმანეთს. ნასროლი ტყვია. არა აქვს. ამას ამბობთ ეხლა პირდაპირში დაბეჯითებით, რომ დავით გრიგორიანს ტყვიით მიყენებული დაზიანება არ აქვს და მე ამას გეუბნებით, როდესაც ვიღაცა საუბრობს დათვის და კიდე რაღაც ტყვიებს, ეს არის სიცრუე. ეს არის ცხოველების განეიტრალებისთვის არის ის ტყვიები, ბატონო გიორგი, გამოსაყენებელი, რომელიც გამოიყენეს ამ აქციის დასარბევად. ეს არის ტყვილი. როგორ არის ტყვილი, როდესაც ამ ინსტრუქციაში პირდაპირ წერია, რომ უნდა იცოდე როგორ ისვრი, როგორი ასხლეტით უნდა მოხდეს, მსხვერპლის კი არა და ობიექტის სასწრაფო. უნდა ისოდე როგორ ისვრი თუ დათვის წინააღმდეგ და ცხოველის წინააღმდეგ არის. და ამისთვის იყენებენ თქვენ ცხოველების გასანეიტრალებლად არიყენებენ. გავანებო თავი, თქვათ მე არ ვარ სწორი, თქვათ მე ვტყუი ვარ, მაგრამ არა, თქვათ მე ვტყუი ვარ. წამომხევით ეხლა. თქვათ მე ვტყუი ვარ, წამომხევით ეხლა აი ამაზე. ამ ინსტრუქციაში, ამ რეზინის ტყვიების ინსტრუქციაში ხომ წერია პირდაპირ, რომ ის შეიძლება აღმოჩნდეს სიცოცხლისთვის სახიფათო. როდესაც ჩვენ ვხედავთ კადრებში, როგორ აი ესეთი სახით ხდება დამიზნება აქციის მონაწილეებისთვის, მითხარით ეხლა იქ პოლიციის ძალის გადამეტებას არ ქონდა ადგილი? და იქ დანაშაულს არ ქონდა ადგილი? აქამდე გამოძიებას არ უნდა მოეძიებინა? სად არის ის ბრძანება და რა წერია იმ ბრძანებაშიო? გაცლით, გეტყვით. კი, გაცლით. შეხედეთ, პირველი. ეს არის არალეტალური ტყვია, რომელიც გამოიყენება სამართალ დამცავი სისტემის მიერ მასების მართვისთვის, არა მარტო საქართველოში, ალამეთ ყველგან, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ეს ტყვია არის ყველა, რომელიც იყო გამოყენებული, ოთხი სახის იყო გამოყენებული, არის სრულ შესაბამისობაში საქართველოს გამდებულებასთან, შეხოთაშორის ეს, რომელსაც თქვენ ამბობთ ნარინჯისფერი, არის 2012 წელს შეძენილი. მას შემდგომ ყოველთვის ყველგან იყო აღჭურვილობაში. ეხლა გადავდივარ იმ თემაზე. ამ ტყვიას ინსტრუქციაში უწერია, რომ მისი გამოყენების ეფექტური მანძილი არის 10 მეტრიდან. შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით, ინსტრუქციით ჩვენს პოლიციელებს აქვთ მითითება, რომ ეს ტყვია უნდა იყოს გამოყენებული მხოლოდ 20 მეტრიდან. ასევე გეტყვით, ყველა ის პროფესიონალი, ვისაც საერთოდ თემა ესმის, ის ხვდება და იცის, რომ ამ ტყვიის დამიზნება შეუძლებელია. როდესაც ვიღაცა ამბობს, რომ დამიზნებით ესროდნენ თვალში, ეს არის სრული აბსურდი, სიცრუე და ეს არის ჩვეულებრივი ტყუილი, რომელსაც იყენებენ. აბა, დაკარგეს თვალი ამ ადამიანებმა, ბატონო გიორგი. აკისლით. ანუ გრიგორიანზე როდესაც მეუბნებით, რომ ტყუილს ამბობ, აბა მაშინ თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, რისგან არის ეს ადამიანი ამ მდგომარეობაში? გრიგორიანი არის ამ მდგომარეობაში ბლაგვის აგნით თავის არეში მიყენებული დაზიანებით. ანუ ის რაც გითხარით, ანუ დარბევა არაფერ შუაშია, ამას ამბობთ? გრიგორიანმა როდის, სად და რა პირობებში მიიღო ეს დაზიანება არის გამოძიების საგანი, რომელმაც უნდა დაადგინოს. ის კომაშია და სანამ არ გამოვა, სანამ არ გახდება კონტაქტური და სანამ ას არ შეეძლება თვითონ ვეცაო. თქვენ რა იცით კიდე გრიგორიანზე, ინგა? მე არაფერი არ ვიცი. მე ვიცი დეტალურად ყველაფერი. იმის გარდა, რომ ეს ადამიანი იმ ღამის აქციის დარბევის შემდეგ იყო უგონო მდგომარეობაში. რა იცით, მოგვიყევით, მე არ ვიცი. მე გარდა იმისა, რომ ადამიანი ძალიან ძიმემ მდგომარეობაში. საბედნიეროდ ზოგიერთ ვაი პოლიტიკოს,
რადონეზეც და როგორაც არ უნდა ნდომებოდა რომ ეს აქცია და ეს სამწუხარო ღონისძიება დასრულებულიყო კიდევ უფრო მძიმე შედეგებით საბედნიეროდ ჩვენი სამედიცინო სისტემის თანამშრომლებს უნდა გადაუხადოთ მადლობა იმასთან დაკავშირებით რომ დღეს სამედიცინო სისტემაში ყავს მხოლოდ ორი ადამიანი, რომლების მდგომარეობაც არის სტაბილური და პოზიტიური პროგნოზით. ეს არის ის, რაც დღეს გვაქვს. ეხლა რაც შეეხება, რომ დაუბრუნდა იგივე ტყუებს. მარტივი თემაა ეგა. ეხლა ჩვენ შეიძლება ყველაფერზე ვისაუბროთ, გეუბნებით. ყველა სპეციალური საშუალება, მათ შორის ტყვია, არის კონკრეტულად კანონით განსაზღვრული. კიდევ ერთხელ გეუბნებით, არც ერთი სპეციალური საშუალება, რომელიც კანონში არ წერია, იქ არ ყოფილა და ვერ იქნებოდა. კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, ტყვიის მწარმოებელს პირდაპირ უწერია, რომ არის ეფექტური 10 მეტრის შემდეგ. მინისტრის ბრძანება არსებობს, რომელიც პოლიციელს უკრძალავს და ეუბნება, უნდა გამოიყენო მხოლოდ და მხოლოდ 20 მეტრის. და ადამიანებმა სხეულიდან ამოიღეს, ბატონო გიორგი, ხო ეს ტყუები, სხვა თუ არაფერი, ჩემი კოლეგა იყო თამარ ბაღაშვილი, რომელიც მოვიდა თქვენს პრეს კონფერენციაზე და ეს ამუღებული ტყვია თავისი სხეულიდან და გასრულებული. გასრულებ. შეხედეთ? ისეთ ფაქტებს ვაპარაკოთ, აი აზრი არა აქვს ამაზე კამას. აზრი კამას ყოველთვის აქვს. პინგა. მითუმეტეს მაშინ, როდესაც ერთი მხრიდან არის ემოციები და გასაგები ემოციები და მისაგები აბსოლუტურად. არანაირი პრეტენზია არ მაქვს. არა, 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 რა ხდება? პირიქით მე მაპატი. 48 წლის ასაკში პატარა გოგონას თვალის დაკარგვის გამო. პირიქით მე მაპატიეთ. ემოცია ახლავს. თუმცა მეორე მხრიდან მე ვცდილობ კონკრეტული ფაქტებით აგიხსნათ, რისით მოვიტანო, რისი თქმაც მინდა. შეხედეთ? რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ამ ღონისძიების პირობებში იყო რამოდენიმე მძიმე შემთხვევა, მძიმე უკიდურესად და პირველ რიგში ჩვენთვის, სამინისტროსთვის და საპოლიციო სისტემისთვის უფლება მოსილების გადამეტების. ინგა მერწმუნეთ, ჩემთვისაც მძიმე საყურებელი იყო, როდესაც 50 მეტრის დაახლოებით დაშორებით სპეცნაცმელი დამიზნებით ცდილობს ვიღაცას მოარტყას ეს, მაგრამ შეხედეთ, არ შეიძლება აღრევა ფაქტების. რამოდენ თუ ვსაუბრობთ და ვესაუბრებით ჩვენს მოსახლეობას, მაშინ უნდა აუხსნათ კონკრეტულად რა შედეგი მოყვას. რატომ არ მკითხეთ ერთხელ მაინც, რამდენი წვია იყო გამოყენებული? და რა იცი, წინ რა შეკითხვები მაქვს მაგალითად, ეხა შეცვა. არა, სხვა შეკითხვას გიმზადებდით თქვენ ამას ყველაფერს ტელევიზორში უყურებდით? თუ როგორ ხდებოდა, აი დავინახეთ რომ ანზორ ჩუბინიძე მაგალითად იქ იყო თეთრი პერანგით ფარით, თქვენ საიდან ხედავდით აი ამ მოვლენებს? ტელევიზორში უყურებდით და როდესაც დაინახეთ დასისხლიანებული ახალგაზრდები, ბატონო გიორგი, სასწრაფოებში როგორ შეყავდათ საკაცით, რატომ არ გაეცით ბრძანება რომ ეს უკვე მოგერიება აღარ არის, რომ გაეშვით მშვიდობიან აქციის მონაწილეებს? მოდით შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე. მე რა ბრძანება გავეცი და მიმდინარეობის ხე მე ამას არ ვიტყვი, მიმდინარეობის პერიოდში რა მოხდა, რა თქმა უნდა ამას გამოძიება დაადგინეს უახლოს პერიოდში. რა ეს მნიშვნელოვანია? რა თქმა უნდა, თქვენ უთხარით რომ გეყოფათ? სისხლის ღრა უნდა შეწყდეს? მაშინ დილის 7 საათამდე რა? დილის 7 საათამდე, იმიტომ რომ დილის 7 საათამდე დარჩენილი ჯგუფი უბრალოდ არბევდა ქალაქს. ამიტომ ეხა რაც შეეხება, მესად ვიყავი. მე ვიყავი იქ და ვუყურებდი ამას ყველაფერს. პარლამენტის შიგნით და უშუალოდ ვხედავდი ამას ყველაფერს. უშუალოდ ვხედავდი და რატო არ ასე ემოციური და ზოგ შემთხვევაში რატო არ მესმის ის, რასაც თქვენ ბრძანებთ. უშუალოდ ვხედავდი ზოგიერთი პოლიტიკოსი როგორ ხელმძღვანელობდა და ლიდერობდა ამ შტურმს. უშუალოდ ვხედავდი ზემოდან და მარტო კი არ ვიყავი. რამოდენიმე ქვეყნის ელჩი იყო ჩემთან ერთად და ზოგიერთი კიდე არ დავასახელე. ამასაც გამოძიება დაადასტურებს ვინ იყო იქ და რა შეიღებდა მონაწილეობას. ეხლა შეხედეთ. რა შეიძლება იმ თემაზე, რაზეც მე და თქვენ ვერ დავასრულეთ საუბარი. მოლაპარაკებები. ვითომ და მოლაპარაკებების საკითხი. რა თქმა უნდა ასეთი მცდელობები იყო. რა თქმა უნდა ჩვენი მიზანი იყო ტემპერატურის დაწევა, ეს იყო ჩვენი პირდაპირი ინტერესი. რა თქმა უნდა ჩვენ ვიყავით ღია, მაგრამ ეს ყველაფერი იყო მოჩვენებითი. ეს ყველაფერი იყო რაღაც თამაშის ნაწილი და როდესაც ჩვენ ველოდებოდით კონკრეტულ შედეგს, პასუხი იყო შემდეგი. ზუსტად ვიცით,
ვინ სად ამ ჯგუფიდან ლიდერების როგორ ამბობდა რომ იცით რა რატო უნდა შევიდეთ მოლაპარაკებებზე როცა ჩვენები ახლა ასე ეფექტურად უტევენ მოვიცადოთ იქნებ მოახერხოთ და შევიჭრათ რა თქმა უნდა მეორე ნაწილი ამბობდა რომ არ გვინდა და მოდი მოლაპარაკებზე დავიწყოთ ესე ძალიან კარგად ვიცით ვინ როდის რას ამბობდა შეგეხვანათ მოლაპარაკებებზე ბატონო გიყურებია იყო ინგა აი არა როგორ ადამიანები შეგეხვანათ მოლაპარაკებებზე ეგებ სხვანაირად წარმართულიყო პროცესები თქვენ შინაგან საქმეთა მინისტრი ხართ პლუს ვიცეპრემიერი ხართ უსაფრთხოების საბჭოს ხელმძღვანელი ხართ სხვა წონის ფიგურა იყავით ყოველთვის ქართული ოცნების ხელისუფლებაში. თქვენ რატომ არ მიიღეთ გადაწყვეტილება რომ ოპოზიციის ეს ლიდერები შეგეყვანათ? კაცი ამბობს იმ გამოსვლაში ხო რომ შევდივართ მოლაპარაკებაზე და ის ზუსტად ამ დროს რატომ იწყება ეს დარბევა? ხო თქვენ თქვით რომ იქ სხვა პარალელურად სხვა ლოკაციები იყო აქტიურიო, მაგრამ არ ჯობდა ამ ახალგაზრდების დასისხლიანებას რომ ოპოზიციის ლიდერებთან შეხვედრა მომხდარიყო? პრემიერს ათქმევინეთ ბოლოს და ბოლოს რომ ჩვენი ხელისუფლების ხელწერა არ არისო ტყუები და რეზინის ტყუებზე იყო იქ აქცენტი და ზუსტად 15 წუთში დაიწყო ის ყველა. რა თქმა უნდა, არ არის ხელისუფლების ხელწერა, როდესაც საუბარია მშვიდობიან აქციაზე. როდესაც მე ჩვენ დრო გჭირდება, ჩვენ არ გვაქვს არანაირი პრობლემა, სიმართლე. სიმართლე არის ძალიან მარტივი და ამას ვერავინ ვერ გამოიგებს. ამ ხალხს ეხა თქვენ კიდევ უმეორებთ რომ ისინი ძალადობრივი აქციის მონაწილეები იყვნენ? ეს აქცია იყო ერთმნიშვნელოვნად ძალადობრივი. ეს ხალხი იღებდა ამ კონკრეტულ ძალადობაში მონაწილეობას თუ არა ეს სხვა საკითხია. ეს აქცია იყო ძალადობრივი, რომელმაც მიიღო პარლამენტის შენობაზე შტურმის ხასიათი და სახე და ეს შტურმი გრძელდებოდა 7 საათი. 7 საათი და ეს ყველაფერი ეკრანებზე ჩანდა. ეს ერთი და მეორე, ამ შტურმს პარლამენტის შიგნით ხდომათა დარბაზში პოლიტიკური კონკრეტული პარტიის ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური აქტივი ელოდებოდა, რომელიც ფასიზამდე, აი არაფერს მიყარი თუ შეიძლება. ეს თემა ძალიან საინტერესოა, საშვების დაშვების, ბევრი ადამიანი მათი წარმო, აი ელოდებოდა 400 კაცი დაუშვათ ხო პირობითად პარლამენტში. მე მოვიგონე ხო ეს ციფრი. რა მოხდებოდა? რა მნიშვნელობა აქვს? არა, მაინტერესებს. ანუ საფრთხეზე როცა ვლაპარაკობთ, ეს საინტერესოა მაყურებლისთვის. სახელმწიფოს ემუქრებოდა საფრთხე. ჯერ საინტერესოა ნახევარდღეში დაიგეგმა ეს სახელმწიფო გადატრიალება, აი ეს პარლამენტის წრეწლები იგეგმებოდა. და რატომ არ იქნა აღკვეთილი? აღკვეთილი იქნა. გასკვი არ იქნა. როგორ აი ასე რა არისო აღკვეთილი? თუ ვინმე შეუშვა ვინმე პარლამენტში? თუ თქვენ გონიათ რომ ეხლა რომ მომიყვანეთ მაგალითი იქ საბურავების, თქვენ გონიათ რომ ამ საქმეს მე ან ვინმე ბოლომდე არ მიიყვანს ან ცდები საბურავების საქმე. თუნდაც ეს ის შემთხვევა პირადად გპირდებით. ეს ის შემთხვევა თუ ეს ყველაფერი ფაქტობრივად დადასტურდება, რა თქმა უნდა, ამას მევიყვანთ ბოლომდე და არავის ამაში ეჭვი არ შეეპაროს. ეს ის ეს ის პასუხის მგებლობა, ეს ის პოცი, ეს ის პასუხის მგებლობა, რის გამოც მე აქავარ და რის გამოც არა, ველოდოთ რომ ციხეში შეიძლება აღმოჩნდნენ მაგალითად ადამიანები, ვინც გამოკითხვაზე ყავთ ხო დაბარებულები, იგივე უგულავავ ნახეთ იქ ირაკლი ოქრუაშვილია მისასვლელი, აი სულ ახლახანს იმედმა გაავრცელა ინფორმაცია რომ ხატია დეკანოიძე, ბაჩუკი ქარდავა, გუბასანიკიძე, ირაკლი ღონტი შინაგან საქმეთა სამინისტროში გამოკითხვაზე დაიბარესო. ანუ აი თქვენ როცა ამბობთ რომ მივიყვანთ ბოლომდე, რა მოლოდინი უნდა გქონდეს ჩვენ? თქვენ როგორ ფიქრობთ ინგა, პოლიტიკოსობა ინდულგენციაა? არანაირად არ არის პოლიტიკოსობა ინდულგენცია. კიდევ ერთხელ ამბობ, ვინც კანონს არ ღვევს, თუ ვინმე სახელმწიფოს წინააღმდეგ მოქმედებს, მან უნდა აგოს პასუხი. უბრალოდ ჩვენ ვართ ისეთი ქვეყანა, სადაც გვიყვებია რომ კაცი ტერაქტს აწყობდაო და იმ კაცს მხოლოდ ერთხელ იბარებენ გამოკითხვაზე. ამიტომ მაპატიეთ, მაგრამ ამ ჩემს თავში მაქვს უფლება რომ ბევრი კითხვა დავაყენო ეჭქვეში. ბევრი საკითხი უფრო. ამ კითხვების უფლები თქვენ გაქვთ და მე ვარ ვალდებული ამ კითხვებზე გიპასუხოთ და გპასუხოთ. შეხედეთ, არც ერთ შემთხვევაში თუ შესაბამისი მტკიცებულებები გამყარებული კონკრეტული ფაქტებით არ იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნებით ამ ეს იქნება ერთადერთი შემთხვევა, როდესაც აი ძალიან ფრთხილად მივ ძალიან კარგად გვესმის რა ზე საუბრობთ. გვესმით რომ საუბრობთ პოლიტიკოსებზე, გვესმის რომ საუბრობთ ადამიანებზე, რომლებსაც გარკვეული წვლილი, იმიჯი და ასე შემდეგ აქვთ, მაგრამ ეს ვერ იქნება ინდულგენცია. თუ ჩვენ ამ მტკიცებულებებს
ვერ მოვიპოვებთ. ეს არ იქნება დადასტურებული, რა თქმა უნდა, ეს გახდება კიდევ ერთი საბურავების საქმე, რაც იქნება ჩემი რეპუტაციული და სისტემის რეპუტაციული გეო. ხო ხედავთ, მაშინ ვერაფერი ვერ გააკეთეს, ვერ მოამზადეს, ვერ შეაგროვეს შესაბამისი მტკიცებულები და დარჩა ისე როგორც დარჩა. მე დღეს გეუბნებით, რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, ბოლო 7 თუ რამდენი წლის განმავლობაში, როდესაც ადამიანებმა მეტის, როდესაც ადამიანებმა ფიზიკური შეტევა მიიტანეს პოლიციაზე. ასე იყო ბანკიშიც, თქვენ ხომ ახობდით, რომ ბანკისის მოვლენებისას მონაწილე ყველა პირი აგებდა სათანადოდ პასუხს, მაგრამ პასუხი არავის უგია, ბატონო გიორგი. და სხვა შორის ზვიად კვაჭანტირაძემ ქართული ოცნებიდან გასულმა მისმა ერთმა ყველაზე ძირძველმა ერთ-ერთმა წევრმა დაწერა, რომ აი ეს ყველაფერი მეტყველებს შერჩევით სამართალზეო რა. ანუ სად არის მაშინ პასუხისმგებლობები? ზვიად კვაჭანტირაძეს წარმოდგენა არა აქვს ასეთ რაღაცებს, რო წერს რა არის სახელმწიფოებრივი ინტერესი. ეს ერთმნიშვნელოვნად ხაზგასმით მინდა გითხრათ. შეხედეთ, ბანკისი იყო განსაკუთრებული შემთხვევა. ბანკისი იყო სპონტანური აქცია. ბანკისი იყო მოსახლეობა და ბანკისის უკან იდგა კომერციული სტრუქტურის კომერციული ინტერესი და საერთოდ შინაგან საქმეთა სამინისტრო თავისი ძალებით იქ ყოფილიყო თუ არ უნდა ყოფილიყო, ეს სხვა თემაა. ნუ ვადარებთ ამ ორ თემას, ეს ერთი და მეორე, გპირდებით. მე ვიღებ რა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ბანკისის შემთხვევასაც თავისი შედეგები მოყვება. როდის? თქვენთან მოვალ, გახსოვთ მე და თქვენ ერთხელ ვისაუბრეთ და თქვენ ზუსტად იგივე ტონალობაში მეუბნებოდით ხორავას ტრაგედიაზე და ყოველთვის გპირდებოდით, რომ ეს არის ჩემი პირადი პასუხისმგებლობა, რომელსაც მე ბოლომდე მივიყვან. მივიყვან. მოხვალთ და ბანკისზე ისაუბრეთ. მოვალ და ბანკისზე გესაუბრეთ. ისევე როგორც გპირდებით, რომ მოვალ და სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის შემთხვევაში და დადასტურების შემთხვევაში, ან არ დადასტურების შემთხვევაში, ასევე მოვალ და ამ პასუხისმგებლობას ავიღებ. მაგრამ ერთი შეკითხვა, რა უკვე პრობლემა? ერთი შეკითხვა მაქვს. ხო, დიახ. როგორ ფიქრობთ ინგა, თქვენ ამ ხელა გამოცდილების ადამიანი, რომელიც ქართულ პოლიტიკურ პროცესს წლებია უკვე აკვირდებით, რა მიზანი შეიძლება ქონოდა პოლიტიკურ ლიდერებს ფიზიკური დაპირისპირების პირობებში მოქალაქეებისთვის მათი ემოციების გამოყენებით მოეწოდებინა, რომ ჩვენი მისია ჩვენ აქ არ უნდა ვიდგეთ, ჩვენ უნდა ვიყოთ პარლამენტში? რა მიზანი შეიძლება ქონოდა? ან რა გაგრძელება? არა, რა თქმა უნდა, სახელმწიფო გადატრიალება და ამბოხი ეგმებოდა. ეს არის ჩემი მტკიცებულება მხოლოდ და მხოლოდ იმის, რომ პოლიციამ ლეგიტიმურად გამოიყენა ძალა და პროპორციულად, მეტი არაფერი. ეს თქვენი პოზიცია, მოდით ერთი რაღაც არ დაგამთავრებინეთ და ჩემი ბრალი იყო, ჩემი ბრალი იყო და მინდა რომ ეს დავაკონკრეტო, თუ შეიძლება ბატონო გიორგი, მე გადავიტანე, მე რაღაც შემხვედრი კითხვა დაგისვი და ავცდი ამ თემას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ექსპერტებთან, როდესაც თქვენ ქონდათ შეხვედრა, გამოვიდა სამხედრო პოლიტიკურ საკითხებში ანალიტიკოსი ამირან სალუქვაძე და მან თქვა, რომ 20 ივნისის აქციის დაშლის დროს ნარინჯისფერი ტყვიები ბანკისის აქციების გამოცდილების გამო იქნა გამოყენებული. ეს მართალია? არ არის, ეს არის შეფასებითი ნაწილი. ეს აღჭურვილობა სპეციალური საშუალებების განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტს აქვს ყოველთვის, სადაც არ უნდა იყოს, მათ შორის ბანკიშიც ჰქონდა. მაგრამ რაიმე კავშირი იქ იყო გამოყენებული და აქ არ იყო გამოყენებული, ამაში არ არის. ბანკისის შემთხვევა არის განსაკუთრებული შემთხვევა და არანაირი ტოლობის ნიშნის დასმა ამ ორ ღონისძიებას შორის არ შეიძლება. ბატონო გიორგი, ალბათ გაინტერესებთ, ხო ეხლა თქვენ როდესაც საუბრობთ, ესაუბრებით ადამიანებს და აი ეხლა ჩამიგდეს სკრინი ნათია ლეთოდიანი, რომელიც უყურებს ჩვენს ლაივს და წერს, რომ ეს არისო ყვილიო, იმიტომ რომ მე და მამაჩემიო ამ ყველაფერს ვუსმენთო ისრაელის კლინიკაში. მეორე თვალში ესროლეს მამაჩემს დამიზნებითო. ანუ გესმით ხო? მე როდესაც კითხვებს გისვამთ, აი ამ ადამიანების, ამ ადამიანებზე გისვამთ, ამ კონკრეტულ ადამიანებზე და ეს არის მათი ტკივილი.
მე შემთხვევით არ თქვი პათეტიკა არ იყო რომ მე დღეს აქ წარმოვადგენთ ხო იმ ჟურნალისტებს იმ დაზარალებულებს იმიტომ რომ მე მეძლევა ეხა საშუალება რომ მათი კითხვები დაგისვათ თქვენ და აი მათ კითხვას გისვამთ აი ამ ყველაფრის ფონზე ხომ არ ჯობდა რომ მაინც წასულიყავით თანამდებობიდან 2007 წლის ხათაშორის 7 ნოემბრის შემდეგ სააკაშვილი გადადგა ვიყოთ ეხლა ობიექტურები გავიხსენოთ ეს ყველაფერი და დაინიშნა ვადამდელი არჩევნები 2011 წლის 26 ნოემბრის დარბევის 26 მაისის დარბევის შემდეგ უბრალოდ ვეღარ გასწორდა წელში ნაციონალური მოძრაობა და ხალხმა აღარ მისცა ხმა მარტივად დამთავრდა წერტილი თქვენ სიტყვას გამოვიყენებ ეხლა როგორ ფიქრობთ აი ამ დარბევის შედეგი რა იქნება ლეთოდიანის ნაწილს გიპასუხებთ კონკრეტულად ვიცი ეს შემთხვევა და ასეთი ტრაგიკული შემთხვევები როდესაც ტარდება ღონისძიება აქციის შეწყვეტის მიმართულებით რომელშიც მონაწილეობს 15000 ადამიანი რა თქმა უნდა ყველანაირი საერთაშორისო პრაქტიკით და გამოცდილებით მსგავსი ტრაგიკული შემთხვევები არის შესაძლებელი შეუძლებელია ამის გარეშე თუმცა ეს არანაირი გამართლება არ არის ლეთოდიანები ეხლა რომ გურნალობენ ესეც ჩემი ვალდებულება სწორედ რაშია განსხვავება მაშინ როდესაც მე საუბრობდი ორი კვირის უკან და საუბრობ დღეს. ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს ეს ვალდებულება და თითოეულ ამ ადამიანს, მათ შორის ამ ოჯახსაც, მივყვებით ბოლომდე. უბრალოდ მესმის რა მათი ემოციების და მესმის თქვენი ემოციების უნდა გიპასუხოთ, რომ უბრალოდ ამ სპეციალური აღჭურვილების დამიზნებით გამოყენება არის შეუძლებელი. ეხლა გადავედით მეორე შეკითხვაზე. შეხედეთ. ხო, მაგრამ მინდა და მე თქვა რომ უმჯობესი არის თუ არ დამიზიანებს თვალ სახელმწიფო, რომ მერე სამკურნალო არ გავხდე ისევ სახელმწიფო. რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ალბათ ყველაფერს ეშჩი. რა თქმა უნდა, მაგრამ თუ მოხდა ასეთი დაზიანება, სახელმწიფომაც და აქციის ორგანიზატორებმაც ეს პასუხისმგებლობა უნდა იყონ ერთად. ამ საკითხს დაუბრუნდები. რა იმ ბანკის სტყვიებზე, ანუ თქვენ ასეთი რამ უთხარით ექსპერტებს თუ არა და შემდეგ პასუხისმგებლობაზე უნდა კითხოთ და სუბოლო კითხვას დაგისვა ცოტა ხანში, იმ ბანკის შემთხვევაზე ამ ტყვიებთან დაკავშირებით მსგავს კონტექსტში საუბარი არ ყოფილა. კონტექსტი არც მიგიღიათ ეს გადაწყვეტილება აქედან გამომდინარე. არა, არანაირი კავშირი არ არის. მე უბრალოდ ვეყნობი ახლა ამირას ავოკადის ნაწილს. არანაირი კავშირი არ არის. მაგრამ რაღაცები მკითხეთ ანუ ხო დაასრულეთ კი ბატონო დაასრულეთ შეხედეთ პოლიტიკური ფასი იმის რაც მოხდა ქართულმა ოცნებამ გაიღო საკმაოდ დიდი როგორ მარტივად პროპორციული არჩევნები და პარლამენტის თავმჯდომარე შეხედეთ მარტივი თემა პროპორციული არჩევნები არის ამ ქვეყნის დემოკრატიული განვითარების ბოლო 30 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი მიზანი. ჩვენ ხო ხვდებით, რომ პროპორციული არჩევნები არის ის სისტემური ცვლილება, რომელმაც ხარისხობრივად უნდა შეცვალოს ქართული დემოკრატია. მე მარტივად დავესაც ხე პროპორციული არჩევნები ეტარას განთავისუფლება იყო მეორე მოთხოვნა ეტა 2 გახარია ეტა 3 მარგველაშვილის სიტყვებს გავიხსენებ იმიტომ რომ ყოფილი პრეზიდენტი საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი ძიდგა ამ საპროტესტო აქციაზე სადაც თქვენს გადადგომას მოითხოვენ ანუ თქვენ გამოდიხართ ხართ ამ ხელისუფლების ხერხემალი თქვენ დღეს იმიტომ რომ არ განიხილება გიორგი გახარიას გადადგომა მე არავის ხერხემალი არ ვარ მე ვარ გუნდის ერთი რიგითი წევრი, რომელმაც იცის ერთი რამ, რომ არაფრად არ ღირს ჩემი პოლიტიკური რეპუტაცია, არაფრად არ ღირს ჩემი პოლიტიკური იმიჯი, თუ კანონის აღსრულება, სახელმწიფო ინსტიტუტების დაცვა, თითოეული პოლიციელის ღირსების, ღირსეული პოლიციელის დაცვა იქნება ჩემი გადადგომის შედეგად შეურაცხყოფილი და ეს პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ იმ ადამიანებმა, რომელმაც იმ ღამეს და არა მხოლოდ იმ ღამეს ღირსეულად შეასრულეს თავისი ფუნქცია, მათ უჩნდებათ კომპლექსი, რომ რაღაც დააშავეს რაში, როდესაც კანონის შესაბამისად დაიცვეს ინსტიტუტი და დაიცვეს თავიანთი კოლეგების და მოქალაქეების ჯანმრთელობა და სიცოცხლე. ეხლა დავასრულო, მაშინ როდესაც მათი მოქმედების არეალი იყო ის რომ ისინი იყვნენ იძულებულები გამოეყენებინათ მეორეც მაგქონდეთ გამოეყენებინათ სპეციალური საშუალებები სამწუხაროდ მოძალატე აქციის მონაწილე მოიერიშე სისტემურ დაჯგუფებებზე რომლებსაც სათავეში ედგათ კონკრეტული პოლიტიკოსები რომლებიც მოუწოდებდნენ შეჭრაზე სახელმწიფო ძირითად ინსტიტუტში პარლამენტში რა გინდათ მითხრათ რომ ამის შემდგომ ჩვენ უნდა ვთქვათ რომ ეს არის სტანდარტი და ეს იყო დანაშაული და ამიტომ უნდა წავიდეთ არა
არა, ანუ არ განიხე. ბიჭინა ივანიშვილთან თუ ქონდა კონტაქტი ამ მიზეზის გამო ამის შემდეგ ბატონო გიორგი. რას ნიშნავს? შემდეგ მქონდა კი. ანუ ის იზიარებს თქვენს აი ამ პოზიციას, ეხლა რასაც ეთერში ახმოვანებთ. შეხედეთ ბიჭინა ივანიშვილი გახლავთ პარტიის თავმჯდომარე. ხო, ამიტომ მე გითხრათ. რა თქმა უნდა, მე ჩემი პოზიციის გამოხატვის საშუალება მქონდა და გამოვხატე. იზიარებს გარკვეულ ნაწილში არ იზიარებს. თუმცა მე ვთვლი რომ ჩვენი ძირითადი პასუხისმგებლობა გარდა პარტიულისა არის კანონმდებლობა და კონსტიტუცია. ეს არის ის ძირითადი მოვალეობა, რომელსაც ჩვენ ვასრულებთ. თუმცა რა თქმა უნდა, იმ ნაწილში რომ ეს იყო ლეგიტიმური და პროპორციული ძალის გამოყენება, ბატონი ბიძინა ივანიშვილი გვეთანხმება, თუმცა ასევე როგორც ჩვენ ისიც ხედავს რომ გარკვეულ შემთხვევებში იყო კონკრეტული გადაცდომები, რაც მკაცრად არის გამოსაძიებელი და რაღაც ამის არის იყო საქმის კურში თქვენი ბრძანებების და მოქმედებების. კარგით, ორი კითხვა მაქვს კიდევ და დაგემშვიდობებით. პრემიები გაეცით ამ დარბევის ღამის შემდეგ. დამიდასტურებთ ამას თუ არა? არა, ამას არ დაგიდასტურებთ. პრემიები ვინც მონაწილეობდნენ პოლიციელების სპეცრაზმელები პრემიების თაობაში? არ დაგიდასტურებთ. პრემიებს ჩვენ გავცემთ გარკვეულ შემთხვევებში, როდესაც მასობრივი ღონისძიებების მიმართულებით ჩვენს თანამშრომლებს უწევთ ღამის საათებში და ზედმეტ საათებში მუშაობა და ეს გაგრძელდება მომავალშიც. მაგალითად, ეხლა 8 ივლისს და რატომღაც არავინ ამას არ აღნიშნავს, 8 ივლისს 4 აქცია ერთდროულად ზუსტად 14 საათის განმავლობაში. 14 საათის განმავლობაში დასვენების გარეშე ჩვენმა პოლიციამ უზრუნველყო სიმშვიდე მართლწესრიგი მაშინ, როდესაც უპასუხისმგებლო, ზოგიერთი უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები ახალგაზრდებს ამოფარებული დემაგოგიით და რაღაც გაურკვეველი რადიკალური მოთხოვნებით უბრალოდ გაგონებაც არ უნდათ იმაზე, რომ მოდით იქნებ პოზიტიურ დღესასრიგზე ვისაუბროთ. მოგმოდით იქნებ კითხები ამ მეორე კონტრაქციის უკან იდგა თუ არა? სამინისტრო არ მინდა დღეს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ სხვა საუბრის თემა მე კიდევ ერთს ვიტყვი, სანამ ბოლო კითხვას დაგისვამთ. მე მართლა ძალიან დიდ პატივს ვცემ ბატონო გიორგი პოლიციელებს, ღირსეულ პოლიციელებს და მაქვს ჩემი განსაკუთრებული დამოკიდებულება და პატივისცემა მათ მიმართ. ეხლა კი მინდა რომ ბოლოს ასეთი რამ მკითხოთ. აი ეხლა რუსთაველზე რომ დგანან აქციის მონაწილეები, აქ რომ იდგნენ, არ ვიცი კიდევ დგანან თუ არა, რეკლამის შემდეგ მოგვიყვება ჩვენი ჟურნალისტები. ეხლა მეუბნებია რომ აი რუსთაველზეო ლაივი აქვთო ჩართულიო საპროტესტო აქციაზე და უსმენენ თქვენს ინტერვიუსო. რას ეტყოდით იმ ახალგაზრდებს ეხლა თქვენ ამ სტუდიიდან? ეს არის ჩემი ბოლო შეკითხვა. მე არ გაგაწყვეტინებ და იცოდეთ რომ ის ახალგაზრდები ეხლა გისმენენ თქვენ. მათი თხოვნა იყო სხვათა შორის რომ დაგესვა თქვენთვის ასეთი შეკითხვა. სათქმელი რა აქვს ეხლა აი ჩვენთვის შინაგან საქმეთა მილის? პირველ რიგში ყველა ახალგაზრდებმა, პირველ რიგში იმ აქტიურმა ახალგაზრდებმა, რომლებიც დგანან დღეს იმ აქციაზე, არ აქვს მნიშვნელობა რა სიტყვოვენ. უნდა გავითვალისწინოთ და გავითვიცნობიეროთ ერთი რამ, რომ უდიდესი პასუხისმგებლობაა მაშინ, როდესაც შენ თვლი, რომ მოქმედებ ყოველდღიურად ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. არ აქვს მნიშვნელობა, შენ ხარ თანამდებობაზე, იკავებ რაიმე პოზიციას, გახარ აქციაზე, ხარ პოლიციაში, ხარ ჯარისკაცი. როდესაც შენ თვლი, რომ შენი ქმედება განპირობებულია არა შენი სუბიექტური ინდივიდუალური ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ საყოველთაო და საზოგადოებრივი და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, უნდა ვისწავლოთ ერთი რამ, რომ უსმინოთ ერთმანეთს. მე არანაირი პრობლემა არ მაქვს თითოეულ ამ ახალგაზრდას, თუნდაც დღეს აქ სტუდიაში რომ დაუცხოთ მის გას, მათ წარმომადგენლებს და ვისაუბროთ და იმაზე, რაც მათთვის საინტერესოა. მაგრამ ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ. როდესაც აქცია გამოხატვის თავისუფლება არის მშვიდობიანი, პოლიცია ყოველთვის იზრუნებს მათზე. როგორც ზრუნავდა აქამდე, როგორც ზრუნავს დღეს, ასევე იზრუნებს ხვალეც. მაგრამ როგორც კი არა აქვს მნიშვნელობა რის გამო ეს აქცია გახდება ძალადობრივი, მიიღებს შტურმის და პოლიციაზე შეტევის ან სახელმწიფო ინსტიტუტებზე შეტევის ხასახეს, უნდა ვიცოდეთ რომ სახელმწიფო პოლიცია ვალდებულია იმოქმედოს, დაიცვას სახელმწიფო და სახელმწიფო ინტერესები და ინსტიტუტები იმისთვის, რომ ამ ახალგაზრდებმა იცხოვრონ დემოკრატიულ ნორმალურ ქვეყანაში და არა ქაოსში და
გაიზარდონ და თავისი, ასე ვთქვათ, მომავალი დაუკავშირონ იმ ქვეყანას, სადაც კანონი და სამართალი არის უზენაესი და არა ძალადობა და პოლიტიკური წესრობილების შეცვლა ფიზიკური შეტევებით პარლამენტზე. ამიტომ დაველოდოთ არჩევნებს და ერთხელ თქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც უფრო ვინც არ უნდა იყოს, ოპოზიცია იქნება, მართველი ძალა იქნება, ვინც უფრო მიემხრობა რადიკალიზაციას, ვინც გაზრდის რადიკალიზაციას, რადიკალიზაციის ტემპერატურას, ამ ურჩეველი მას დასჯის. დარწმუნებული ვარ ამაში და ამას არჩევნები აჩვენებს. კარგით, მოდით მე ისევ ჩემს პოზიციაზე დავრჩები ძალისმიერ აქციასთან დაკავშირებით, როდესაც თქვენ საუბრობთ, გამომდინარე იქიდან, რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი მე, რომ არ მჯდარიყავი პირდაპირ ეთერში, იქ ვიდგებოდი, აი იმ ახალგაზრდებთან ერთად იმ დღეს, სხვა ჩვენს მაისურიც ალბათ მეცმეოდა პირდაპირ ეთერში, რითიც მუშაობდით რუსეთის ოკუპაციასთან დაკავშირებით და მე არ ჩავთვლიდი, რომ იქ ვინმეს პოლიტიკური თამაშის და ინტერესების მოვიყავი, იქ მე მივიდოდი ჩემი პროტესტის გამო გავრილოზე. იმედია შტურმს პოლიციაზე და პარლამენტზე არ მიიტანდით. მე არასოდეს არ მივიტან შტურმს არანაირ სახელმწიფო სტრუქტურაზე, მაგრამ დავრჩები თქო ჩემს აზრზე იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო დარბევა და იქ ძალადობრივი აქციის თავზე. ერთი შეკითხვა მაქვს. როგორ ფიქრობთ ინგა? ადამიანები, პოლიტიკოსები, რომლებიც ამბობენ პირდაპირ, რომ არიან ორგანიზატორები ამ აქციის, რომელიც გადაიზარდა ძალადობრივში. როდესაც მოხდა ის მძიმე შედეგები, რაც მოხდა, არცერთი მათგანი რომ არ გამოსულა, არ უნდა გამოსულიყვნენ და არ უნდა დაეგმოთ ძალადობა და ეს არ არის პასუხისმგებლობა პოლიტიკოსების, პარლამენტარების, იმ ადამიანები, რომლებიც ღიად ამბობდნენ, რომ ჩვენ ვართ ორგანიზატორები ამ აქციის და შემდგომ უცებ გაქრნენ სადღაც. როგორ ფიქრობთ, თუ ჩვენ დემოკრატიულ სტანდარტს ვამყარებთ, უნდა დაგმოს თუ არა პასუხისმგებლიანმა პოლიტიკოსმა ის შტურმი და თავდასხმა პოლიციალზე და ინსტიტუტზე, რომელიც მოხდა მის მიერ ორგანიზებულ აქციაზე? პირველ რიგში ეს პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, იმიტომ რომ ოპოზიცია ხელისუფლება არ არის? ყველაფერი რაც ხდება ქვეყანაში, ყველა პოლიტიკური პროცესი პასუხისმგებელი არის ხელისუფლება, მით უმეტეს აქციის დარბევას და მით უმეტეს პირველ რიგში იმაზე, რომ უნდა იყოს გაფრთხილებული აქციის ყველა მონაწილე, რომ იწყება დარბევა. ალბათ შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე, რომ ეს არის ჩვენი საერთო პასუხისმგებლობა. ვიზრუნოთ ამ ქვეყანაზე და ყველამ, ყველაფერი კი არ გადავაბრალოთ სხვას, ჩვენი კომპეტენციის და ჩვენი უფლებამოსილების ფარგლებში ვთქვათ, რომ ეს არის ჩემი პასუხისმგებლობა, რომელზეც მე ვაგებ პასუხს. ეს არის ის პასუხისმგებლიანი მიდგომა, რომელიც ფიქრობთ? მადლობა, იცით, კიდევ მაქვს უამრავი კითხვა, მაგრამ უბრალოდ თითქმის 2 საათია საუბრობთ პირდაპირ ეთერში და მე წეღან გთხოვეთ, ბატონო გიორგი, ახალგაზრდებს ხო რას ეთქვით, ხო? და ეხლა გამახსენდა გუში ნინო ჟიჟილაშვილის ეთერში ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა აკაკი ზოიძემ მეხუთე კოლონა უწოდა რუსთავზე მდგარ მომიტინგი ახალგაზრდებს და მაინტერესებს, ასე ფიქრობენ თქვენს გუნდში? გეკითხებით ამას როგორც მართველი გუნდის ერთ-ერთ ლიდერს, ვიცე-პრემიერს და უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელს და შინაგან საქმეთა მინისტრს და მე კიდე აზუსტა, რომ ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობდიო, მაგრამ ასეც რომ იყოს ეს იარლიყების მიწებება მეხუთე კოლონასთან დაკავშირებით, რა არის თქვენ? რასაც არ უნდა ვთვლიდეთ და როგორი არ უნდა, როგორიც არ უნდა იყოს, თითოეული ჩვენი პოლიტიკოსის სუბიექტური აზრი, თითოეული ახალგაზრდა ამ ქვეყნისთვის არის რესურსი, რომელ კონონასაც არ უნდა წარმოადგენდეს, ხელისუფლებას, მართვას განსაკუთრებით აქვს ვალდებულება მას ესაუბროს და ჩართული იყოს ამ ქვეყნის ყოველდღიურ სოციალურ პოლიტიკურ ცხოვრებაში, ამიტომ გვაქვს პროპორციული ნულოვანი ბარიერით და ამიტომ ექნება ამ ახალგაზრდებს საშუალება, რასაც და ვისაც არ უნდა წარმოედგენდნენ, ამ ქვეყნის შექმნის ხვალინდელი დღის შექმნაში მიიღონ მონაწილეობა. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მოკაცჩებით თანამდებობაზე არ მიდიხართ და ველოდო თუ არა ვადამდელ არჩევნებს, თქვენ ამაზე ალბათ გეკითხებათ პასუხი. შეიძლება სიტუაცია ისე გამწვავდეს ქვეყანაში, რომ მე ფიქრობ რომ ჩვენი ყოველას დღეს ამოცანა გახლავთ პოზიტიური სტაბილურობა მისთვის, იმისთვის რომ ქვეყანა გამვითარდეს, ყველა პასუხისმგებელ აქტორს დღეს უნდა გააზრებული ქონდეს, რომ თავარია სიმშვიდე, სიწყნარე და თავარია რომ ეკონომიკური ზრდა, სამუშაო ადგილები, ის კატასტროფა, რაც დღეს ჩვენს ეკონომიკაში ხდება, ყველაფერი იმის გამო, რაც ბოლო ერთვის განმავლობაში ხდება, ამას უნდა, ამ გამოწვევას უნდა უპასუხოთ და წყნარად მშვიდად შეძლებს დაგვარათ უნდა მივიდეთ არჩევნებამდე. მივცეთ ჩვენ მოქალაქეებს ღია დემოკრატიულ გარემოში გააკეთონ არჩევნები, ათავისი არჩევანი
პროპორციული ნულოვანი ბარიერი და ვნახოთ რას მივიღებთ პარლამენტში. მადლობა, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ მოხვედით ეთერში. კიდევ ერთხელ ვიტყვი მე რომ იყო თქო არა ერთგვაროვანი დამოკიდებულება და მე მიმაჩნია რომ ჟურნალისტის მთავარი ფუნქცია არის ეს რომ რესპონდენტს და ეთერში დაუსვას ყველა კითხვა რომელიც მასთან დაკავშირებით არსებობს და მე მართლა გულწრფელად გიხდით ახლა მადლობას რომ ის ამ წავე სიტუაციის მიუხედავად დამთანხმდით ინტერვიუზე. კარგად ჩანდებოდეთ. გიორგი გახარია, ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი.